სულ ვიძახთ ხოლმე რომ სტივ ჯობსი აგერ 18 წელია გარდაიცვალა, მაგრამ ის რომ მისი ხედვა იყო ესეთი როგორიც იყო, დღემდე აცოცხლებს Apple-ს, ხო? დღემდე მისი ხედვით მიდის წინ და ესეთი უამრავი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ. ლიდერის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ბიზნესის განვითარებაში ხედვა არის. და გარდა იმისა, რომ უნარები აქვთ ხედვის, აქვთ რისკიანობა ძალიან მაღალი, გამბედაობა. სხვა რა მომენტშიც გაჩერდებოდა ეს ადამიანები, ხედავენ, საერთოდ უნდა ცვლა ის შეაძლებინებს ამ განვითარებას. ძალიან ბევრი ქალ მეწარმეს გადავეყარე ბოლო წლებში და რასაც დავაკვირდი, ხო, ყველა ამ ქალების საერთო რაც არის, რომ ყველა იწყებს ზუსტად ამ ხედვის გამო. იმიტომ რომ ის ხედავს იმას, რასაც სხვა ვერ ხედავს. იმას უნდა იმისკეთ აქვს ჟინი და ის წადილი, რაც აუცილებელია რა. მოკლედ ხედვა, ჟინი, მონდომება დაუზარლობა, ემპათია. ამდენი ბრენდი ვიცით, ხო, ამ ბრენდების ისტორიები ვიცით, ამდენი ჩვენთვის საყვარელი ბრენდები გახდა, ხო, არა, შეიძლება ქართულია, გლობალურია. იმიტომ რომ ყველა ასეთი ბრენდის უკან ოდესღაც ვიღაცა იდგა, ვისაც ჰქონდა იმაზე დიდი ხედვა, ვიდრე მის გარშემო ნებისმიერ ადამიანს. სხვა კონკურენტებს.